ხდება არცერთი წამით. ეს ჯადოსნური წრე უნდა გავხსნა. მარადისობა შევაკითხა. მე ისე ვისვარ, ჩემს ბედის ვარსკვლავთ. მე გავუმართლე ყველა იმედით. იკაშკაშებენ ხვალ უფრო ნათლად და უფრო მეტი გამოსხივებით. მე ისე ვისვარ, არ ვიცნობ ჩვენას, თუმცა ჩემს გვერდით ბევრნი დაეცნენ. მივაფრენ ჩემს თოსან მერას, გაუვალ გზებზე და ნაპრალებზე. მე ისევ მე ვარ და ჩემს ქარიზმას ვერას დააკრებს ელვა და მეში. მე გადმოგცხერით ამ ჯვარიდან, სადაც არავის დაუტრავს ხელს.